რას გეტყვით სასოწარკვეთილების ცოდვაზე? სასოწარკვეთილების ცოდვაზე მე იმას ვიტყვი, რომ დღეს ძალიან გავრცელებულია და გამრავლებულია სასოწარკვეთილების ცოდნა და ცოდვა და გამოწვეულია ღვთისაგან დაშორების გამო. ღვთისაგან დაშორების გამო, თორემ ვინც თავს იკლავს, რაგან არა პრობლემა უნდა ჰქონდეს მას ისეთი, რომ იმედი დაკარგოს. Так в этом случае ძალიან ესეთი პრობლემებია ხოლმე. Და ადამიანი რო იმედიანად არის ღმერთთან ერთად რო არის და რო გძნობს, რომ არაფერი ისეთი არ მოხდება, რომ მე ვერ გავძლო ამას ღვთისაგან. Ის იმედიანად არის და სასწარკვეთილების გამო თუ ადამიანი თავს იკლავს, მისთვის უკვე ჩვენ არ ვიცით, ვინ ცხონდება და ვინ არ ცხონდება. Მე ამას კი არ ვამბობ, რომ ის ცხონდება ან არ ცხონდება. Მე მაგის თქმის უფლება არ მაქვს. Მაგრამ მე აღარა მაქვს მისთვის ლოცვის უფლება. ეკლესიას აღარ აქვს მისთვის ლოცვის უფლება. ხოლო ასე რომ აი ესეც ღვთის მადლია, იმედიც ღვთის მადლია. Ამიტომ თხოვოთ, რომ მოგვანიჭე უფალო შენი იმედი. მოგვანიჭე, რომ მტკიცედ ვიყოთ.